ფიქრობ, თუ ქართული მხარე ბოდიშს მოიხდის იმ ინციდენტის გამო, რომელიც სახელმწიფო დუმის დეპუტატ გავრილოვთან დაკავშირებით მოხდა, ასეთი რამ შესაძლებელია, მაგრამ გადაწყვეტილებას მიიღებს რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი და რუსეთის პრეზიდენტი, რომელიც განსაზღვრავს ჩვენ საგარეო პოლიტიკას. პირადად მე ვფიქრობ, რომ ჯერ ბოდიშს ვიხდით, მერე მივდივართ სტუმრად. არ შეიძლება წახვიდეს სტუმრად ქვეყანაში, სადაც აგრესიული ხულიგნები თავში დეპუტატს ბოთლებს ურტყამენ. ჩვენ ველოდებით ჩვენი ქართველი კოლეგებისგან, რომ ისინი ბოდიშს მოიხდიან. დიდი იმედი გვაქვს, რომ ქართულ ენაში არსებობს სიტყვა სინდისი. ამ სიტყვის მნიშვნელობას ბევრი გაიზიარებს. აი მაგალითად, ფრანგულში, ინგლისურში ასეთი სიტყვა არ არის.